გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ არხი თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში იქნება ივა ჯის და Young Mike-ის რეაქცია. ბევრი ელოდით ვიცი. <laughs> სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ ჩემი Instagram-ის გამოწერა და აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. Discord-ი არის იდეალური ადგილი ნოტიფიკაციებისთვის, როგორც იცით, YouTube-ი მაზავს ხოლმე სტრიმების, ვიდეოების ნოტიფიკაციებს და იმისთვის, რომ არასდროს არაფერი არ გამოგრჩეთ, აუცილებლად უნდა შემოხვიდეთ Discord-ზე და აქ ორი ჩენელი მაქვს, რომელშიც სტრიმებისა და ვიდეოების ნოტიფიკაციები მოდის ხოლმე და ბოტი თუ მაზავს ხოლმე, ჩემი ხელით ვაგზავნი, ასე რომ შანსი არაა რამე გამოგრჩეს. ასევე თუ გიყვარს სტრიმების ჩანაწერში ყურება, იმის გამო რომ მე სტრიმებს პაბლიკზე აღარ ვტოვებ, ანლიზეზე მაქვს ხოლმე, აქ შეგიძლია იპოვოთ ყველა ლინკი, გადახვიდეთ და უყუროთ, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. მეც თითქმის მთელი თავისუფალი დრო Discord-ში ვარ ხოლმე, ასე რომ შეგიძლიათ მან მიპოვოთ. მოკლედ მეც და ყველას გაგვიხარდება თუ ჩვენი Discord community-ის წევრი გახდებით, Instagram-საც თუ გამოიწერთ. საერთო ოქროები იქნებით და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. დავაი. აბა რა იქნება? ეს ბეთლი არის უკვე ერთი წლის თუ მეტის არის. მე ერთ წელზე მეტის არის უკვე. Let's see. გაგრას, ეხლა ხო ვნახეთ ახალი ბეთლები და ახალი ხარისხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეხლა ძველს რო გადავხედო რამხელა კონტრასტი იქნება, ეგეც მაინტერესებს რა. იასნია რომ ყველა პოინტში იქნება. W chat, წეჭ. აუ ყური ჩემი აა აღარ შემიძლია ძმა. მე პრობლემა არ მაქვს იყვიროს რამდენიც უნდა პირიქით მაგის ყვირილის გარეშე უკვე ბეთლი ვერ წარმომიდგენია, მაგრამ აა ყური მეთქინა ეხა. ყური შევქმნათ უფრო მეტი. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ივა ივა MC რომელიც ბოლოს არზე არ ყოფილა. End anyway. MC ჩემგან ხელმარცხნივ. Young. მზად ვართ? მე ვიკითხე მზად ვართ? პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Yeah. Yeah. ბეთლი უნდა და მის კაცს და ამ საწყალსაც ეღივსა. Young Mike ეხლა ბავშვობაში იყო პეტლიშკა. შენ ხარ ვერსების ვის გარეთ გათამების შედეგი. აქ არ იქნება გედების შვა რადგან თავისივე ტბაში დაიხრჩო ეს გედი. შენ არ ყოფნის იმუნიტეტი ჩვენ შორის რომელია მკვლელი. პედოფილი ხარ შენ მენტალიტეტი. შენ თავი გონია ნუმერო უნო, მაგრამ არავის გადაუხუნო. ყველაფერს ხავსივით მოედე ეცადე ბევრი რამ, მაგრამ სფეროში ამ კანონივით მიუღებელი ხარ. მე თამაშობა მითემ და გარანტირებული მატჩი არის მოგებული შენთვის წაგებული მიშკა მიკროფონი ზაფხულაში გამოყენებული ჩემი გეტობალი არის როცა შეაიმა კანიბალიო. ამ კაკანა ემსებს მართე პარკინსონს ვაკანკალებ ვაკონტროლებ თქვენს მომართულ წყლის ჭავლებს ვარ აქვამენ. შენ აღებիր ჩაკტერი ფლოუს როცა ბითებზე შოუ მაქვს გინდა მომიგო მაგრამ ოცნებას კაცი არ მოუკლავს გინდა იყო ჩემი მეგობარი მეგობარი ტყვიტავ. აუ აქ როგორი პანჩი იყო? ო რა ო ბევრს დამუღამებული გექნებათ ალბათ, ხო? მე დავმუღამე. ჩაკტერი ფლოუს როცა ბითებზე შოუ მაქვს გინდა მომიგო მაგრამ ოცნებას კაცი არ მოუკლავს გინდა იყო ჩემი მეგობარი მეგობარი ტყვიტავ Damn. ვიყო ნარკომანი დაბალ ერთმანეთის გასატარებლად ჩემგან არ დაჭირდება მეტრომანი კომედი რეპერი ფანჯები ფანი თუ ხარ ორ პირი და გიკეთე კარი მითხარი პრაიმ ჰაუსში რამდენი მოგზეს მანი ტეხავს თუ გავარდი როგორი ნიჭიერი ხარ მე წითელი ღილაკი და შენ სახეზე იქსი ვარ და ჰიპ-ჰოპში შენ ხარ ისეთი საჭირო ტიპი როგორც პოეზიაში ლაშა მაზანაშვილი. ჰეროინი თავს დახმარებას გთხოვს აქ რამდენი ქოლს კარი გაიღოს მე მაიღოს ჩამაფით მოგვედე როგორც კორონავირუსი მაგრამ უვარგისი ხარ როგორც ტოტოს კუნილინგუსი 2024 შენ ხარ ამ საქმის ივა რა იცი გთხოვ? მოხუცი ბედში არა თუ გინდა ადგილს დაგითმობ ავტობუსში. ემსებს მოვწყვიტავ ხიდან ბითებზე მიშკას შევბოჭავ. ყველა წელს ყლე იყავი შემდეგ წელსაც ვის რა ყლეს მოჭამ. შენ თავს აწონებ ატარებს მაგრამ მაინც რას გავხარ მაინც ჩემს ეთესლი ვიქნები. აა ტოტომ თქვა პოდკასტში? აა ოკეი. ოკეი, sorry. ანუ პროსტა მე ხო არ ვიცი. პოდკასტებს მე არ ვუსმენ, ბეთლები ისა რა ქვია, ყველა ნანახი არ მქონდა, შიდა სამზარეულო არ ვიცი, ანუ როგორ ვუსმენ იცი ამ ყველაფერს, რომ აი just ტიპი, რომელსაც ბეთლი შეხვდა და ჩართო და უსმენს. შესაბამისად, ანუ ბელა რა ბელა ვინ ჩემიყნე? <laughs> ბევრი რაღაცა, ანუ არ ვიცი რა. და ეხა მე რა ვიცი ტოტომ პოდკასტზე სად რა თქვა, საიდან უნდა ვიცოდე, ხო ხვდები, თუ ძალიან ჩახედული არ ვარ მაგ თემაში და ასე შემდეგ და ეგეთ რაღაცეებს შეიძლება ვერ ვამღამებდე, მაგიტომაც გონივრული კითხვა გამიჩნდა, რომ ეგეთ რაღაცას თუ ახსენებს, რა იცი, ანუ just that's it. I know why he knows, but I can't prove it. Bro, no. Oh no. ჯერჯერობით ძალიან მომწონს, ყურადაობ, ვაუ. ყველა წელს ყლე იყავი, შემდეგ წელსაც ვის აყლეს მოჭამ. შენ თავს აწონებ ატარებს, მაგრამ მაინც რას გავხარ, მაინც ჩემს ეთესლივი. ბელა versus ბელა. ნომს ვიცნობდნენ მარტო როგორც მოსკას მაგაცას. პოზიტივის ზეცი მუშავა დაიღალა, ისე მანდ ნიჭით მოხვდი თუ შენც რამი შვილმა გიხმარა. არ მეყოფა 100 ბეთლი რაც შაიჯვი გითხრა, არ ვარ ონიანი გრიშა, მაგრამ მართლა ხო არ გიხმარ. რაუნდ პეტლიჩკას. ბიჭო, კაი ვერსი იყო, მე მომეწონა, გავერთე, ძალიან გავერთე. ეგრე მე მგონი, რავი, რაც ბეთლები ნანახი გვაქვს და დარეაქტებული გვაქვს, არც ერთზე არ მიცინია ეგრე. ეს ძალიან საკაიფო იყო. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. ბითი not bad, by the way. Smoking on that Eva G pack. ხალხი მელოდებოდა აქ დიდხანს. Young Mike ყვერებს ნუღარ ითხანს. გამოდი და დაანახე hip-hops. ამ თემაში პარადი რომ მithყავს, მაგრამ მე რა ვუპასუხო იმ ხალხს, შენ ბედს მონატრებული რომ კითხავს. ოპონენტი ვინ არისო მითხარი და არა ვინ არის ისე ვინ ხარ. მომიწევს დაგაზიანო მარტო იმისთვის რომ გაგაპიარო. ჯერ ტრეკები მაინც მოხოდე ამ მოკლე გზით აღარ იარო. ტიპი ჩალიჩობდა ჩემთან ფიძე, იფიქრა მსმენელს შევიძე. ეხლა მოუწია ჩემთან ბეთლი ბიძე, ვერაფერს ვერ ეტყვი ბიძებს. ჯერ ბალახლავას მერე ყურს აგიწებ, არ გინდა და გიწევს ძმა ბანძად მიწვევ, ან რაზე იწევ, არ გადაიწევ, მაგარ ფრაზებს ისევ ჩემგან გადაიწევ. მართლა ფიქრობ კონკურენციას გამიწევ, რა ვქნა იცი, მაგრამ თავსაც ირცხვენ ვიცი ჩემთვის დენის დათმა გინდა, მაგრამ სანამ შემეხები მანამ დაგამიწევ. მე რო შენზე რაუნდები და მეწერა ავდექი და გავიცანი მთელი შენი ჭუჭული ხელოვნება, ერთი ტრეკი მეგონა რო მელოდია წავა, მაგრამ ტექსტი მაინც სუსტი იყო, სანამ ბოლოში გავიდა ისევ გააჯეორება. შენ რო ჩემზე დაგეწერა მოგიწია ქართული ჰიპ-ჰოპის ისტორიის გადამეორება. ისტორიაში შენ შეხვა ექს ბიჭი არა ერქვა, Young Mike-ს ეპა ექრა და ბაჟიშვილობა წაერთვა. ერთი ბეთლი მაგ პირველ სეზონში მოწინააღმდეგეთან დრო არ მყავდა, სამი რაუნდი ჩემთვის ვიბაზრეთი. მოიცა ორი წამი. სტუდიური ნახე, მერე მაიკის, ხო, სტუდიურს ვნახავ, მაგრამ უცებ მე მგონა წავიკითხე, რომ ამის ნახვა სტუდიური ნახე ჯობიაო, თუ დაიწერა სადღაც და გამომრჩა, არ ვიცი, ანუ ვერ ვიპოვე. კაროჩე, ხო, ანუ სტუდიური შეიძლება კაია, მაგრამ სტუდიურით ხო არ ვაფასებთ აქ, so yeah. ბიჭო, აი ჯერჯერობით აი ძალიან სუსტად დაიწყო რა. თან უკვე შეცდომები ქონდა, უკვე რა, აი ივას მერე ვაფშე სხვა არის რა. ივა ბევრად მომეწონა. ნუ შეიძლება რაღაც ისეთი გააძროს ეხა რომ მაგრა გამისტორდეს, მაგრამ აქ ეხა ივა ბევრად წინ არის. თუ საუბრობდი ჩემ თავთან, შენ კი მოხვედი შები გინდა რა, მაგრამ არ გინდ ყოფილხარ გინდა რა. ხალხი წინასწარ ხვდება ამ სეზონის ბოლოს ფინალში ვინ გავა. პირველი რო ვერ მოვიგე, მაშინ ყველას გაუკვირდა რაღაც არ გამომივიდა ცხოვრებაში პირველად, მაგრამ მე შენ რო ვერ მომიგო და მიჯერე საერთოდ არავის გაუკვირდება. დღეს გიზიარებს ჰაიპს მაიკი, ჩემთან სცენაზე დგომა იქნება მაგ კარიერის ჰაილაითი. ფორა მოგეცი და კიდევ მოპირებ ტრეკზე დაგიდგე ჩემი ამდენწლიანი კარიერა ჩათვალე სასწორზე დაგიდე. განაწმიდა ხარ თუ ვერ მოასწარი ჩემი. ბიჭო, ანუ კარგად მომზადებული რო ყოფილიყო, ძალიან მაგარი ვერსი იქნებოდა ალბათ, მაგრამ იე. საერთოდ რა გიკეთებია? აუ, აჰა, всё, ოკეი, მესმის რატომაც მეუბნეოდით არ ნახო. არაფერი, გადის წლები, შენ დაუნებურად გროვდება გრეხები, მუღამი მაქედან ნამოძრომას აქვს, თან როცა მწვერვალს ხელახლა შეეხები, მადლიერი ვარ ყველა შეცდომისთვის, ვეწამე ვისწავლე ძალა მომეცა და მთელი შხამი რაც გადმომა. კარგად ჩაჯდა, მადლიერი ვარ ყველა შეცდომისთვის, ოკეი. კარგად ჩაჯდა, სხვათა შორის იე. ეს კანზე რომ მომედო, მალაბოდ მეგცა. ჟონ. პირველი რაუნდი ივა ეგრევე. ამ რაუნდს ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეცდომა ქონდა იანგს, პროსტა აზრი არა აქვს შეფასებას, იმიტომ რომ კარგი ვერსი იყო, ასე თუ ისე კარგი ვერსი იყო. მაგრამ ნუ ხარვეზების გამო პროსტა ვერ ვაფასებ რა, შესაბამისად, ხო და ივას სოლიდ რვიანი, რა ვიცი, საკაიფო იყო გამისტო. დაჟე არა, რვიანი არა, 7, იმიტომ რომ ქონდა რა რაღაცეები შეეშალა რა, ტექსტი დაავიწყდა ერთ ორ მომენტში და რაღაცა, მაგრამ ხო, მაგის გამო, მარტო ტექნიკური შეცდომების გამო. დანარჩენი საკაიფო ქონდა. ეს ორაზროვანი რაღაცა პანჩები და რაღაცები გამისტორდა, ე. ხო, ბიტსაც ბევრჯერ აცდა, იმიტომ რომ ტექსტი ავიწყდებოდა და პახოდ იხსენებდა და უკვე ბიტი გაექცა მაგ დროს და უნდა დაეწიოს და ნუ ხო მივხვდი. მეორე რაუნდი მაგრა გამისტორდება, let's see. მეორე რაუნდისთვის მზად ვართ? ესე აქ მახსენებენ? აა, აქ დაჟე მახსენებენ? ოკეი. სპეციალურად. მეორე რაუნდისთვის მზად ვართ? MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ის საშინელი ბიტი არის, შიო და ვინც მოუკი, ოკეი. ია, ეს რაუნდი მეტროში დავწერე. ეი! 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 აუ ხო. ეი! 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 აღებ პირ ჩემ წინს წინ საფარით ფანჩებს ისვი ვისი მისამართით ვარ გიჟიდან და წმინდა ფარი აღებ პირს ვიცდი და ვყრი და ბარით რა უნდა ქნა ჩემთან მიშკას არ გაუმართლა შაუმაქლაბ არ ყოფნის მიშკამ წაუმატა მოუნდა პირველი სეზონის წაღება ველესთან რო ჩაიჯვა და თავზე რო გადაიჯვა იქ დაიწვა მერე თავი იმართლა რომ ტელეფონი წამართოსო ესე გაგიბრავა თვისი წაგება იანგ მაიკმა პროექტში იმდენი ბებერი ხარ გამოვდექი ნეკროფილი ბავშვი ვიდეოში ჩაუჯექი თუ არ ისმის ჩემი ტექსტი ხმაურში ვაუ! Kill shot mic drop ყველამ უნდა გაიგოს შემდეგი ვინ არის პრო ნიკია თუ დაირო თეიბანი ველებაზე ყველა უნდა გავიგდო თან ამითი ვკაიფო სხვამ წაგართვა ყველა ოცნება დღეს იგივე განმეორდება შენ ფინალში ჭამე შაურმა მაგითის მელე გასუქდა არადა ვარ კეთილი მაგრამ განგრევ ხილი სამგორში მიხვედი ფლოუ და ტეხილი ისანში ისინი გიცნობენ სნიჩად გონია ივა ვერაფერს გიზავ ჩემს უკან ყველა არა გველი რატო გონია სეზონი მიგაქვს ჯერ ვაჩუქე მერდზე და ყველი დავაჭერ ინერტზე და ყველი ეს ვერსი იარაღია მე თითი უნდა გამოვკრა შენ კი აქ მოგიწევს ბოლო ზართან ერთად ჩამოკვრა. აულა ბარი ჩემი ფლოუა ბალი ხარ მაღალი შენი ეგო დაბალი არც დედალი გაზობს არც მამალი დაწებუჯებ რომ გეგონა სულ სხვა ქალი ისევ როგორ მისა, მიშკა რო ტექსტს იმეორებს ტელეფონიდან, ლოლ. მოეთრიე არ გაქვს ამის უფლება ამ გაჩერებაზე ამოგიგდე თავისუფლება ემსებისთვის წინა ქარი ფაქტები შენზე წინა ქარი ამიტომ შენ დაფასებას ნუ ღარელი აქციებზე გამოტოვე რუსთაველი ამ დროს დაღლილობამ ცოტა ხანს დამაძინა ბოლო გაჩერების ხმამ კი გდანში გამომაღვიძა ბიჭო ვარ თანში ბინავს უბანში მომაშორეთ ეს ბავშვი კეტავს სარდაფში ბიჭო ვარ დანში ბინავს უბანში თავი უნიტაზში მერე ნახუი სახლში. ალექს რეის ბიტბოქსერ როგორ რეპავდი მართლა შიგ რო გაქვს. ტრაკს ნუ ათამაშებ თორე დაგირეკავს მილოვა. გინდა იმას გიქრათ გაჩვენოთ? Let me back it up. მაცა თუ მინდა თუ არის კიდე ერთი წამი. თუ ვიპოვე თუ დევს კიდე, მაცადე. არა, ეგ დეიკარგა ეგ ყოველივე. ვაიმე, ეს რეები გავაძრე. No fucking way. What the fuck is this, bro? No, ew. ეს მე არ დამიპოსტავს, ჩემ გვერდზე რა უნდა ამ ყველაფერს? ჩემი ორიგინალი პროფილი გააკეთეს, მოიცა, ჩატს მივხედო ორი წამე. არა, არაფერი არ ყოფილა, bro. ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი არაფერი და ეხა იქით რა იყო მოგონილი და რა იყო ნათქვამი, ეგ ყლეზი მკიდია. Bro, no! Oh no! Oh no! Oh! ვახ, ჩემი კაი. No! No! არა. No. всё, მორჩა ბაზარი. არა. Never. Ew. რა იჩალიჩა ძმა ხო არ ერთი წამი. What the fuck? საღოლ ბელარეი nice. Damn. აუ არ ჩანს ხო ერთ წამი აჰა. ცუდად ვარ. What the fuck is this, bro? 12 წლისას გავხარ მაგ ვიდეოში. I actually am 12 წლის in that video, bro. ეგ ვიდეო იყო სადღაც 20 წლის წინ, bro. What do you mean? არა ხარ მახარა, მაგრამ მაინც სულ ხარ საეჭვო. Das ist fantastisch, მაიკ ჩემი ხოლ წიპირში გადასდის. Das ist fantastisch, მაიკ ჩემი ხოლ წიპირში გადასდის. This is under the police. This is under the peace. მიშკას ჯიბიდან საოცრებები ამოდის. This is under the police. This is under the peace. მიშკას ჯიბიდან საოცრებები ამოდის. დაგიჭირეს ზონაზეც და გიგდეს დუხი ბოი. გინდოდა მაგრამ ვერ გახდი შენ მიშკა მალადოი. უნდა ქნა ჩემთან მიშკას არ გაუმართლა. შაუმაქლავ არ ყოფნის მიშკამ ჩემიც წაუმატა. რაუნდ პეტლიშკას. კარგად თავად. ბიჭო, ეს კაროჩე. ეს ვერსი იყო ობიექტურად, იმიტომ ჩემი ხსენების გამო კი არ ვიძახი ეხა მაგას. ჩემთვის ეს ვერსი overall ბევრად უფრო სუსტი იყო ვიდრე პირველი. პირველი ძალიან გამისწორდა. ზოგადად არ მევასება ეს დნც დნც ბითები. ისე ცალკე როგორც მუსიკა შეიძლება მუსიკალურ თემაში, მაგრამ აი ჰიფ-ჰოპ ბიტად ვერ ავყვიქვავ რა. ხო და yeah. Let's see. კაროჩე, ივას ვერსი თუ მესუსტავა ამ იმაზე, რა ქვია, ამ რაუნდში და ამ ბიტზე. Young Mike-ი, აი არ ვიცი რა ვიფიქრო. ვერ გამაკვირვა შენმა რაუნდმა. ამდენი მასალა და ისევ იგივე თემები გამოატყნაურა. რამდენი წელი გავიდა, რით ვერ გამოიღეთ ეს შაურმა? ზუსტ ჩემი კარგი მოვტყან, წეღან ფიქრობდი ზუსტად მაგას, რას ივას ვერსი სანამ დამთავრდებოდა მან ხო შაურმას ახსენებდა, რაღაცა პოლიცია, ისა ეს ახსენებდა, ოკეი, ბევრი რაღაცა ახსენა და პროსტა ვიჯექი და ვფიქრობდი რა, ეხლა სახეზე შეიძლება არ მეწერა ეგ ყველაფერი, მაგრამ ვფიქრობდი იმას, რომ აი მე რო ვყოფილიყავი, აი მე რო უცებ ერთ დღეს აი გადამტრიალებოდა და battle MC ვყოფილიყავი. პროსტა რა პანჩები იქნება სულ, აი იმენა შემიყოფდნენ მაგ პანჩებით. პროვოკატორი, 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 ბიტბოქსი, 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 ბიტბოქსი. всё! და აი ზუსტად იგივე ერთი და იგივეს უტრიალებენ ამ მიშკასაც რა. აი მაგას ვფიქრობდი, პროსტა კიდე მადლობა, მადლობა ღმერთო, რომ არ ამირჩევია ის Battle MC-ს გზა. ხო, კარგად ჩაჯდებოდა რომ მეთქვა რომ დავრჩი იმ ყლეთ რაც ვიყავი, მაგრამ ეგრე არ არის, ან არის? Anyway. ხო, Space, აუ, ბოზიშვილი ვიყო Space-ზე, იმენა აი უკვე ჩამესმის ყურში, რომ აი კლავიატურით მოვიდოდა ვიღაცა battle-ზე. ან სხვანაირი ურთიერთობები კიდე. ან რაღაცა ეგეთი. ან ის რა ქვია, უპიდარასტესი ვარ თუნდაც ეგ ჩემი გამონათქვამებიდან. იანგის ეს რაუნდი ივას სამივეს ჯობს. დავაი, let's see. თორე თქვენ არ არეკლამებდით საჭმელებს კაქტუსში. ოპა! მაგრამ ჩემ რეკლამაზე დღემდე ლაპარაკობთ და არავინ არ შეჭამს მაგ თქვენი რეკლამის მერე მაგ სუშის. აუ, მაინტერესებს ერთი წამი. ყველაფერი ამოაგდო გარდა მაგ კაი მკიდია. Anyway. ბეტლზე რო გადავიდეთ. ბეტლზე. დაიცა. აკაპელა გინდა? ოპა. ნუ დაგვიჩაგრეთ, ბებერი ლომი, ეგეთი ბაზარია. დაიცა, დაიცა. აი, მაქედან მაინც ნუ ყვირიხართ მიშკას. კაი, კაი. არ უნდა, არ უნდა. გავუშვი. Let's go. კაი, შემიძლია ვთქვა? Всё? Okay. მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. Off beat არ მინდოდა რომ გავჩითულიყავ. აღარ მესმოდა ბითი. I told you you can't fuck with me, bitch. ნახე შენი ახალი კლიპი. თავი როგორია მაგარი ტიპი. შენს ვიდეოზე რაც წოდეს მე ეწერება ჩემთან ბეტლის ნახვები არის ყველაზე მაღალი ციფრი. ხანდახან ჯობს იყო კენტი, ვიდრე ყავდეს გენგი, რომელსაც არც გამოვა ჩენდი. ჩემგან ვისი უნდა იყოს კომპლიმენტი. ეგეთებით ბავშვობაში ვერთობოდი დენდი. შენ პატარა კაცი ხარ აქ რა უნდა არიო? დამაფრინდი როგორც დროშაზე სუპერ მარიო. მოკლედ ეგ თამაში თუ იცი, უნდა გაგინათქურო ყველა ლუიჯი. დიჩი გაიკეთა კასენკა, თავის გონებაში უკვე გახდა ისე ბრაკი. ისე სტრიმზე ფრისტაილს მიაჯაკი. ამ ბავშვებთან ხო რო ვერ შეივსებ აკი. სათქმელი შენზე არის კიდე პროსტა, არ მინდა ის მეგონოს რომ დავიკიდე მოსკა. სახლი საკაიფოდ მოუფიქრეს უკვე პირადი. საერთოდ არც კი ვიცი რა ვთქვა. წუხვა რომ მომეწია თქვენი კლიპის ნახვა. თქვენ რო ხართ ერა ვერაფერმა დამაჯერა, მაგაზე მეტყველებს ისიც მე დღეს რო აქ ვარ. თქვენ არა ხართ ისე მოვი. ვირუსები შაბათვა რო დავიწყო არ დაილევა როგორც ზღვის ნაპირალია მჯობნი პოპულარობა გინდოდა მაგრამ ისე გაბაკეთებ დღის მერე უკვე ბრენდი არა ყლე რეპერი ხარ ჯერ ჩემა თუ სურა მელაშვილი ტიპმა კრინჯობა გაასაღა და გონია რომ რეალობა ასახა მაგრამ ერთი რამე მე მგონი კი არ ეშლება. მე მგონი თავის ხმა არ ესმის ყურსასმენში. და ეგ თქვა კიდევაც და როგორ რთულია, იცი? მე რო ეხა მონიტორი ჩავერთო და აცდენილი რო იყოს ჩემ ხმას, ანუ ზუსტად იმ წამსვე რო არ მესმოდეს, ლაივში რო არ მესმოდეს და ერთი მილიწამი მაინც აცდენა რო ქონდეს დაყოვნება. ვსო, ვეღარ იმას შვები, რა ქვია, შენი ხმა გესმის დაგვიანებით და ვეღარ აგრძელებ რა. ანუ ცვეთში გეუბნებით, აი ეხა რო ჩავრთო მონიტორი და აქ დაყოვნება აქ OBS-ში ვეღარ ვილაპარაკებ. რეპი კი არა, ვერ ვილაპარაკებ. 1 2. აი ორ-ორჯერ ხო არა, ყურსასმენი უნდა მოვიხსნა სხვანაირად ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ჩემი ხმა მიბრუნდება. გვიან. ხო და ია. რო ცალსახა ამ ტერიტორიაზე ჩემი ნაშახა. Change my bitch up, smack my bitch up. Change my bitch up, smack my bitch up. თქვენი პოდკასტი მოპოდკასტო, თქვენი ჰიპ-ჰოპი მოჰიპ-ჰოპო, შენ თვითონ ხარ მორეპერო, ადგილი ეგრე როგორ უნდა მოიპოვო. ყველაფერი სანახევროდ და ეგ არის მთელი თქვენი პრობლემა, სანამ რამეს არ მიაწვევი ბოლომდე, ვერასოდეს ვერ იქნები მოვლენა. ამას გონია რომ წამყვანობა ისწავლა, ნახე ის ვიდეო შუაში რო ზრის და ჰა, თავის მეტოქესთან ერთად ბეთლს განიხილავს, მაგრამ შენ მაგ ვიდეოში ბისთა ხარ. მთელი გადაცემა ელოდები სწორ მომენტს, რომ შეუძვე შენი ძმაკაცი ოპონენტს. მეორე წამყვანი შენთვის კია ძმა, მაგრამ ფლექსაობის ხო გინდა მიაჯვა. ხარ იგორ კრიდი, ფუსი ბოი და კვირდი, სიფაზეა რუსი, ოი, ეს ტექსტი არის ეკლიანი ბიტა შენთვის, ტრაკში გაიკეთე კაქტუსი ბოი. უმა თურმანივით ვიკერიე ბომბებს, ვარ ამ კინოს ტარანტინო, განადგურებ შენივე პროდიუსერის ბიტზე, შენზე მეტად მე დამეხმარა პინო. თითქოს გასართობად ვეძებდი ადგილ, მითხარი გაიბარები. აქ თავი აქამდე თუ გეგონა უფა, PVP-ზე გაიპარები. The fuck? My bitch up, smack my bitch up. Change my bitch up, smack my bitch up. შემიძლია გავაგრძელო შენი დაჯმა, თითქოს წინ მთელი დღეა დრო. შენთვისაც ვიხარჯები ბოლომდე, უბრალოდ მოვედი რომ ვეცდი დაგირეაქტო. ხარ პატარა თორი ლეინზი, ბეთლშია მოგივიდა Jay-Z. შენ არა ხარ ყველი რაც გინდა, ქენი ვერაფერი დამაკელი მაშინ გან ქელი. ნახე, ერთი ორი მივაჯვი და გაირკვა რო არ ყოფილა ივაჯი. მაიკი ცოცხალი ლეგენდა არის, ჯერ ლეგენდა ვერ იქნებოდი მკვდარი. ტრეკებში რო გონია თავი ან ლუკა, იანგი კი არა, ხარ პატარა ძუկნა, ცოტათი ამ რაუნდში პოპულარული გახდა, სახლში ისევ no name დაბრუნდა. Fuck out of here! ეს ანუ კაროჩე, ამ ვერსში რო არ შეშლოდა, აი აქ რო არ შეშლოდა, ტექნიკურად წააგო ეს ვერსი, ანუ ეს რაუნდი. ტექნიკურად ივამ წაიღო ეგ რაუნდი, იმიტომ რომ არ შეშლია, ტექსტი არ დავიწყებია რაღაც. დანარჩენი იასნი, ანუ იასნია Young Mike-მა იმენა წაიღო ეს რაუნდი რა, მაგრამ ტექნიკური თვალსაზრისით თუ შევხედავთ, ივას წაღებულია, ანუ 2-0-ია აქ. ვერაფერს ვერ ვიზავთ. სტუდიური, ბიჭო, სტუდიური რო ჩავრთო, ეხა არ მაინტერესებს მე აქ სტუდიური. ბეთლს ვაფასებ, შესრულებას ვაფასებ. თვითონ როგორც იყო შესრულება, რაც იყო ბეთლზე. სტუდიური აღარ მაინტერესებს. გავიგე რისი თქმაც უნდოდა. სტუდიურში ახალს და უკეთეს ვერაფერს ვერ მეტყვის. პროსტა ტკივილის გარეშე მოусმენ ვერსს, იმიტომ რომ როგორიც უნდა ყოფილიყო და როგორიც უნდა ყოფილიყო მე ეხა ამ მომენტში არ მაინტერესებს. ივას ძმაკაცი მე? ივას ვაფშე არ ვიცნობ, ცხოვრებაში ნანახიც კი არ მყავს, ბრო. ივა გავიგე, არც ცვეთში გეუბნებით. ივა გავიგე, როცა მითხრეს რომ გაგდისაო. I swear to God. მე ხო აღარ ვუყურებდი არც PVP-ს, არც არაფერს. სვეტში გეუნევით ივა ჯის შესახებ გავიგე, როცა მითხრეს რომ გაგდისაო. მეთქი ივა who? Who's that? და მერე რაღაცა, აი პროსტა ეს ერთი მომენტი მქონდა ნანახი და ანუ ეს აი ეს კონკრეტული ერთი პატარა მომენტი მქონდა ნანახი. So that's it. ხო, ანუ რაუნდი ძალიან მაგარი იყო და წვეთში რო არ შეშლოდა ამისი იყო, მაგრამ ტექნიკურად მოუგო რა. ხო არის აი ბოქსშიც რო არის ტექნიკური ნოკაუტი, აი რაღაც ეგეთი თემა არის რა. ხო, ანუ პროსტა უშეცდომოობის გამო მიაქვს ივას ეგ რა. მადლობა ალექს, რო ჩართე, ეხა კარგად დამეძინება W stream, W chat, W stream. მადლობა ძალიან დიდი W viewer bro. Thank you. MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. დავსულოთ რა. Let's go. Hey. Hey. Let's go. არ მომწონს ბითი უკვე. პა პა მაიკს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიკს უნდა მეტი ხოდი კრ პა ამ მაიკს უნდა მეტი ხოდი ხო და ბანახოთ მაიკს მაგრა ფეხებზე კიდია დგას ტექსტი მეორებს ლოლ. ია კრ პა პა მაიკს უნდა მეტი ხოდი კრ პა პა მაიკს უნდა მეტი ხოდი კრ პა ამ მაიკს უნდა მეტი ხოდი ხო ბანახოდი შენი მანერები ფაქტიურად მითიურია და აზონები ზონები ბიჭო გადაფასებულია ინფორმაცია შენზე გამომისამართებულია და შენი პიროვნება ბოზო განადგურებულია ჯერ მე მოგიკლავ ფოლს შენი ფეიმი არის ფოლს ვარ კალაფეშ ლაიფ წავს ხო და რა რა და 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 რა პლა და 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 არ გაქვს იმის მატა რაც გინდა იმის გარდა ხარ ყველაფერი ბოი ია ვარსია აი აქვე ივასგან ყვირილი არ მევასება ხოლმე. აი არ მომწონს ივა რო ცდილობს რომ რაღაცა იყვიროს და ასე შემდეგ რა. აი Young Mike-ს ვთქვათ უხდება ეგ და ივასგან ძალიან forced არის. ივას აი ეს მევასება რა რომ გლაიდაობს და რაღაცა რო ერთობა რა ბიტზე და აი ეს ყვირილი ვაფშე არ უხდება. შენი სტატუსი ჩემი პრაიმია ჰაი შენი პრაიმ ჰაუსი. კიდე ფული მაგრამ მოიბარა ივამ შენი ფარა შენი ფლოუ შენი ბაჭი ყველაფერი გადაფარა გადაყარა შენი ჯეფა შენი წეიც მოიყარა ახალგაზრდა მიკროფონმა ნოიზები შეიტანა ესეთები ბედზე არ უნდა გახვიდეთ მე და ოცნება საერთო გვაქვს ორივემ ჩაგიდე ჩაგედო ოცნებაში მაქსიმუმ მართო უბერი და სიზმარშიც გაკითხავდი როგორც ფრედი კრუგერი PvP-შია გლიჩი აქ სულ სხვა უნივერსია რადგან ბედზე და მიყენეს ბანის მოხუცი ვერსია. კრ პა პა მაიკს უნდა მეტი რა შუაში ბანის და რა შუაშია ვარ. პა პა მაიკს უნდა მეტი ხოდი კრ პა ამ მაიკს უნდა მეტი ხოდი ხო და ბანახოთ მოდი მაიკს უნდა მეტი ხოდი მაიკს უნდა მეტი ხოდი ამ მაიკს უნდა მეტი ხოდი ხო ბანახოთ მოდი ვაფასებდით არა და უბეში გაგვიზრდია გველი ყავს წეპო გვერდში მის გვერდით ხარ შენ აქ სუპერ კლეი შენ კი სუპერ კლეი. ვასკლობი ამ ბითებზე, მაგრამ მაინც ივამ ჩამოგაჯინა ნაძვის ხეზე. ვაკონტროლებ მაიკს გავზდის ფეის ჩემი ფლოუთი. ლომისობაა ბიტზე შეგწირეთ ყველა გოუთი. წავშლი სისტემას დავანგრევ შენს ოცნებას ზოდათი. ეს იყო აქ ჩემი ფინალში გასასვლელი შორტკატი. არ წაიღოთ იუთუბერიც ვარ, არ ვარ გეი, ამიტომ კაქტუსზე დაგვსვამთ ყველას რეპერები. ალექს რეის ველოდებოდი, იმენა პერფექტი რითმებოდა, ბრო. ჩემი კარგი მოვტყან, მეთქი, აა კიდე, what? ეს იყო აქ ჩემი ფინალში გასასვლელი შორტკატი. არ წაიღოთ იუთუბერიც ვარ, არ ვარ გეი, ამიტომ კაქტუსზე და რა გზა ნები როგორც ალექს რეი ალბათ გაირითმებოდა, მაგრამ კაი, კაი, მადლობა რომ არ გაგრძელე, გაიხარე. სვამ ყველას რეპერები, შორტსება მაცნია, აბიჟა უფრო ბექს. სადამდე მივედი ჩემ თავს დისავ, ჩემი კარგი მოვტყან დანწრეული. ვოისი, თქვენ შორის ვართ უფრო ბასრი, 4-3-3 მაფია. იმას არ ვიცი, მაგრამ არა, მაგრამ ითხოვ დიდ დროს იცნობს იფოს, ხოლომ გაიგოს აქ ჩემი დონე და იდო. ია, ვარ ჰოლიფილდი ამ ლეგენდებს დაუსრულე კარიერა. ხო, წვეთში მოსკას არ ვიმჩნევთ უკან. და მეგრული გენი გააგრძელებს, მოგიტაცებთ ისტორიის წერა. რაუნდ პეტლიჩკას. მაგარია იშვა. ოღონდ ეგრე არ გაიჭირთ, არ ჩაიჭირთ. აუ, შენს რა, ყველამ თქვენ თქვენს რაუნდებზე იბაზრეთ ძმებო, ოკეი? გეხვეწებით. გთხოვთ, ძმები ხართ. არ შეიყო ამ აკაპელად ისე. არ ვიცი ვინ გონია თავი, ჩემთვის ხარ ბრონიზ ველში გამოწყობილი კრავი. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. არ ვიცი ვინ გაკითხავი, მაგრამ არაბულად უნდა კითხულობდე, რომ ივა გეგონოს ავი. კაი, დავიკიდეთ არ ფესა. ვამოკოცკან გონწირუა, მაგრამ მაშქიმ გეგმამი, ვარეცაკ მუთუნ პირადულ. მოვედი რომ მოგეტყრულო ალბაში, გინდა თავის გამოჩენა შენ თაობაში, მაგრამ ჩემ ფონზე ხარ უმრავლო ბავშვი, ერთ ამბავში, ჩემზე და всё, აი, всё, აი აქ ივამ მოიგო. всё, ეგ არის, ანუ არ განიხილება. ვერსის და მესამე ვერსის დასაწყისში შეეშალა, всё, არ განიხილება. გინდოდა თვითონ ხარ ფარში, ფიფი გინდოდა თვითონ ხარ ფარში, ვინმე წაიღოს არ ვუყურებ. კომისარ წაყოლილიყავი ჯარში, მერე აღარ მოგინდება, ბრონი ჟილეტებით პოზირება, ჯარის ფორმა უფრო მოგიხდება, მაგრამ აქ სულ სხვანაირი ომი ხდება. თეთრ თვითონ გამოხვედი, არ გამოთქვა უკმაყოფილება, შენი შემოქმედებაა კოპირება, გიჭირს შენი თემის მოფიქრება. აქამდე ვიცოდი KG, გამიგია Polo G, გაეზრო ვიღაცა ივაჯი, მაგრამ დაბრუნდა OG. ვარ კოუჩი, ვარ კოუჩა, რეპი დავიწყე როცა ჯერ დრედების გარეშე მოძრაობდა გოჩა, შენი დრო არ დაწყებულა და მორჩა. არ წახვედი ჯარში, რადგან შენში არ არის სოლჯა. აქ ვარ იმისთვის, რომ ამ ბავშვებს მუღამში მოუჯვა. 4/3 3, ყველა ჩემი ოპ გვამი, გვამი. არ ვარ შენი ბრო, ჯიმა, ძამი. გაიკეთე პროჭის წამალი, ჩემი დონე არის იმდენად მაღალი. ყველა ბარი არის შენთვის მთაბარი, ყველა ბარიერი შენთვის არ არის. გაძლევ კარიერის შეტყნის მაგალის. შენზე დიდი ვარ, რა საკითხო, შენზე მეტი მაქვს გამოცდილება, რო იყოს უფრო სამართლიანი, ამ რაუნდში შენ მომასვლილება. შენ ყველა ვიყავი ეს რო დავწერე, იმ მყლელობის მონაწილე ვარ. და ე ბოლო მოგიღონ ჩემმა იმ დროინდელმა სქილებმა, ამის ხელა რო ვიყავი, სანამ ინდუსტრია ზარმაცდება, ჩემთან ახლოვდება. ეს მართლა Young Mike-ია თუ წარმატება კარმა ხვდება, ვინ რისი ღირსია, ის რომ ამათ გაუმართლათ და მე მაგ მისია, მე მაგ დიდი სია იმ ახრების, ვინც აქამდე მოვიდნენ ნაბის ზრახვებით, მიმართულება შეცვალეთ, ერთმანეთს დავეჯახებით, აქამდე ჩემზე გსმენოდათ, გავიცნობთ მალე სახელით, აქამდე ბრმა თუ მაქებდით რას. არა, ვაფშე რიტმაც არ მომწონს, ტექსტიც არ მომწონს. ანუ რაღაცა ძალიან შეიძლება მე ვერ დავწერდი ეგეც, მაგრამ ძალიან პრახადნო ისაა, აი მესამე რა ვერსი ვაფშე ძალიან სუსტია ბრო. ანუ არ მჯერა რომ Young Mike-ია. ის გახელით ტიპები გამოჩნდებიან, ცოტა ხნით სვეტში რჩებიან, ძილის წინ საღამოს ქრებიან და აღარსად გეჩითებიან. ასეა უკვე წლებია. აი რა, what the fuck is ერთეულებს კი ბედი აქვთ, ულევი ენერგია, ეს მუსიკაზე მეტია, მინდა გავლენას ვახდენე შენზე, როგორც უვიც ხალხზე მედია, ვიცი მწვერვალზე თუ ავედი, იქ ფულით სავსე ხედია, ჰა? ახალი ცდუნებები. ამაზე იძახდნენ მაიკმა მოიგო და არ მისცესო. არა ბრო რა მოიგო მე. ესეც უნდა ნახო და შინ დაბრუნდე უვნებელი. Young. არა, ჯერ რა მოკლე ვერსები ქონდა. იმენა აი ძალიან მოკლე ვერსები ქონდა. თითქოს და ბოლო დღეს დაწერა ესენი, აი სხვანაირად ვერ ავხსნი, აი ბეთლის წინა დღეს დაწერა სამივე ვერსი. ანუ წვეთში, ანუ სხვანაირად ვერ ავხსნი. ძალიან ტექსტიც ძალიან რაღაცა what the fuck? უთხრა ეს შენმა ტოლმა დავწერეო და თავისი ძველი ტექსტი, მაშინ make sense. ეს რაუნდი ბოლო 16 ბარი დავწერე ამის ხელა რო ვიყავი მაშინ. ბოლო ჰეი იო! ესე მთავრდება ჩვენი ბეტლები? არც უპასუხებ. ნუ აი აქ არ ვიცი რა იბაზრეს. ეგეთი აუ აუ ბაზარიც არ მჭირდება უკვე. ჟურის აზრიც არ მაინტერესებს დიდად აქ. იანგმა იმენა წააგო ძმა. იმენა წააგო, ნუ აი kind of fucking sad to see. რაღაცა უფრო სერიოზული ბეთლი მეგონა. არა, ამაზე ბევრად ძლიერი ბეთლები არის. პროსტა რო თვითონ Young Mike რო ისმის და რაღაცა, მაგიტო არის. ჩემი აზრით ეს ბევრად უფრო საინტერესო ბეთლი იყო და ორჯერ ნაკლები ნახვა აქ, რა ვიცი. ეს კაი იყო, მეორე ვერსი ხო, კაი იყო, რო არ შეშლოდა, ეგ მაგას წაიღებდა. კაი.